Oligopoly be pharmaceutical sparrows, Yara Santor organizations, Dask Nasab, Tertorcelli, Summit, Ampani Pirma, Ertobliva Techmauraba. But the Satsatma business in Mitsehabot, Ongurant, the company of his position be identoria, medicament of his passes, Helonor, Razor, this Bral, the bus, Aversi, Pespe, the GPC dress, Ertrola, Dau Perisperta. Organizations, Sartashers, or Gamjurol, Basakatos, Daskman, Matus, Arak, Alipizuria, protest, this Muhada was Gravis, Autorabi, Moses Rebus, Artsuli, and that Amlebis, Pastor Mokris, Usamartos, Temashi Charevas, Sahamsipo Utrabebis. Medicamentების ბაზრის შესახებ გამოქვეყნებული ანგარიში სამი ფარმაცევტული გიგანტისთვის შეურაცხმყოფელი აღმოჩნდა. Კომპანიის დამფუძნებლები კვლევის შედეგებს უპირისპირდებიან. Ბიზნესმენებისთვის მონაცემები არარეალურია. სამივე კომპანია კარტელურ ურთიერთგარიგებას კატეგორიულად უარყოფს და განმარტავს, რომ ფარმაცევტულ ბაზარზე ჯანსაღი კონკურენციაა. Კვლევის ავტორებს ჩვენთან არც წერილობით მოუმართავთ. Art პირადი კონტაქტი ხონიათ და არც წერილობითი კონტაქტი ჩვენთან არ ყოფილა. Მაინდა მაინც ვიღაცას არსიამოვნებს, რომ საქართველოში არის ადგილობრივი წარმოება და ის რომ ადგილობრივი წარმოების წილი თანთან იზრდება და მცირდება უცხოური მედიკამენტების წილი. Საფთიაქო მეწარმეთა მტკიცებით ბაზარზე 54%-იანი ჯამური ხვედრითი წილი კომპანიებს მედიკამენტების ფასწარმოქმნაში გავლენის ბერკეტებს არაძლევს. Samuel Excelis Mepatronia Tadusrum, importable Samlebs the Pasnamati, Asis Natsol, followed Oza Huti Procentia. Romly Danat Pirmebis Quella Sauperatio Harji Pareba. This is elementary, one at seven Biromel Sari Chantos, Arisides the Dadebule, Aris Shemutana, exported Dowshot Jamur Medicantis, because of the Shemutanis Pasida, elementary arithmetic chill about Rema Deligasa with the Pasida, Nakot Ramden Gamu Bazar. This is Beurat Nakhil. Businessmenების ბრალდებას ბრალდებით უპასუხობენ კვლევის ავტორები. Ფაქტს, რომ დასკვნაში სამი კომპანიის მონაცემები ვერ აისახა, ორგანიზაციაში წერილობითი მოთხოვნების იგნორირებით ხსნიან. Გამოქვეყნებული შედეგების მართებულობაში კი არასამთავრობოები ისევ დარწმუნებულები არიან. Მათ ძალიან ბევრი შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ ეს ინფორმაცია ჩვენთვის მოეწოდებინა, რა ინფორმაციაზეც ისინი საუბრობენ. ეს ინფორმაცია საზოგადოებისთვის უცნობი იყო და კარგია, რომ ეხლა ჩვენ ვიცით ეს ყველაფერი და შეიძლება ამასთან დაკავშირებით დამატებითი მოკვლევა დავიწყოთ და დისკუსიებიც დავიწყოთ. Ფარმაცევტულ დარგში კარტელური ინტერესების შესახებ მორიგი ანგარიშის გამოქვეყნება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ორ დღეში ისევ გვეკმაყოფილებს. Medicamentების გაზრდილ ფასებსა და კომპანიების ფარულ გარიგებებზე სიმართლის დამტკიცებას ორგანიზაცია ორშაბათსაც შეეცდება.